საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ჩვენი გაკვეთილის თემა წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახე. ჩვენ დავახასიათებთ ამ წმინდანს, რომლის ფარდი ადამიანის პოვნა შეიძლება გაჭირდეს არამარტო საქართველოს ისტორიაში თავისი დიდი მოღვაწეობითა და იმ შესაძლებლობებით, რომელიც ამ ადამიანს ჰქონდა გიორგი მერჩულეს გადმოცემით. თვითონ გიორგი მერჩულე ნაწარმოების დასაწყისში სოლომონ ბრძენს იმოწმებს, რომელიც გვასწავლიდა, რომ დუმილი ოქრო არჩეული. ეს ძალიან კარგად იცის გიორგი მერჩულე, მაგრამ ამბობს, რომ არის ისეთი გამონაკლისის შემთხვევები, როცა დუმილი უნდა დავარღვიოთ. როცა დუმილი დანაშაულად უფრო გვეთვლება და ბრძნად მეტყველება, რომელიც ვერცხლია, შეიძლება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იყოს, ვიდრე დუმარე ოქრო. აი სწორედ ასეთ ადამიანად მიიჩნევს იგი წმინდა გრიგოლ ხანძთელს და თვლის, რომ ვიღაცამ მაინც უნდა აუცილებლად ილაპარაკოს წმინდა გრიგოლზე, ამ ღმერთ შემოსილ კაცზე და მის მოწაფეებზე, რომელთაც უდიდესი ამაგი დასდეს ქართული კულტურის განვითარებას და საქართველოს აღორძინება აყვავებას. დაქცეული ქვეყანა ფეხზე დააყენეს. გვაცნობს იგი შემდეგნაირად წმინდა გრიგოლს. საერთოდ საინტერესო იყო, როგორ შემოჰყავდა ჰაგიოგრაფს თავისი პერსონაჟი. ნეტართა შორის გამოწყინდა მადლითა სავსეი, განსრულებული სიბზნითა, დიდი მღვდელი და კეთილად გამგებელი მოღვაწეი და უდაბნოთა ქალაქმყოფელი. ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი სანატრელი გრიგო. უპირველეს ყოვლისა საინტერესოა მისი ამგვარი შემოყვანა ნეტართა შორის გამოწყინდა. რადგან მოგეხსენებათ, რომ როცა ადამიანი მარტოა ან მარტო ბრწყინავს ამა თუ იმ ქვეყნის ისტორიაში, შეიძლება ის უფრო ადვილად შესამჩნევი და თვალში ადვილად საცემი იყოს. მაგრამ საქართველოში, სადაც ფეტვივით თესავენ ვარდებს, ერთი პოეტის თქმისა არ იყოს, და სადაც მარტო ერთ დღეს 100,000 თბილისელი მოწამე შეემატა ზეციური საქართველოს რიგებს, ხვდებით ალბათ რამდენად დიდია რიცხვი ღირსეული წმინდანებისა, რომელთა სახელიც უნდა იცოდეს ქართველმა ერმა და რომელთა სახელსაც უნდა განადიდებდეს იგი, მაგრამ თვით ამ ნეტართა შორისაც გამოირჩევიან გარკვეული და სწორედ მათ შორის მიიჩნევს მამა გრიგოლ ხანძთელს გიორგი მერჩულე და თანაც აგვიხსნის რატომ. იმიტომ რომ ეს არის სიბრძნით სრული კაცი, ეს არის თავისი საქმიანობით გაბწყინებული, რადგან არის უდაბნოთა ქალაქმყოფელი, ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი. სიბრძნით სრული არ არის უბრალო დახასიათება, ან ლიტონი დახასიათება, ასე რომ ვთქვათ, წმინდანის, რადგან გახსოვთ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოთხოვნა ადამიანისა, ადამიანისთვის წაყენებული, ეს გახლავთ, რომ იყოს იგი სრულ, ვითარცა მამაი ჩვენი ზეცათა ისრულარს. მამა გრიგოლმა შეძლო, რომ თავისი სიბრძნით მიეღწია ახოვნებისათვის და გამხდარიყო იგი სრული კაცი. თავიდან, როცა იგი მღვდლობაზე უარს ამბობდა იმ მოტივით, რომ იყო ძალიან ახალგაზრდა, მას სწორედ ეს უთხრეს, რომ ადამიანის ასაკი განისაზღვრება არა იმით, თუ რამდენი წელი იცხოვრა მან დედამიწაზე, არამედ იმით, თუ როგორია მისი სივრცე სიბრძნისა, ანუ რამდენად ბრძენია იგი. და მიუხედავად იმისა, რომ იგი იყო ძალიან ახალგაზრდა, შეიძლება რომელიმე მოხუცებულზე დიდი სიბრძნე ჰქონოდა. და აი ამიტომაც თვლიდნენ, რომ იგი განსაკუთრებით კარგი მღვდელი იქნებოდა. რაც შეეხება შემდეგს, უდაბნოთა ქალაქმყოფელი, რაც განსაკუთრებულ დამსახურებად მიიჩნევა მამა გრიგოლის. იმდროინდელი საქართველო უდაბნოდ იყო გადაქცეული. უდაბნო არ უნდა გავიგოთ დღევანდელი მნიშვნელობით. ეს არის დაუსახლებელი და აოხრებული ადგილი. და არა, ვთქვათ, ქვიშისა და მზის სიუხვით გამორჩეული ტერიტორია. შეიძლება ტყესაც უდაბნო დაარქვან, გაუვალ უსიერ ტყეს, თუ კი იქ მოსახლეობა არ არის. აი მურვანყლის შემოსევების შემდეგ ქვეყანა სწორედ ამ დღეში იყო. და საინტერესოა, რომ ეს არ არის ხოლმე მხოლოდ მიწიერი უდაბნო, რადგან როცა მოსახლეობა დამალულია, ვეღარ ბედავს, რომ ჩვეულებრივად და ღირსეულად იცხოვროს, მას შეიძლება უკვე აღარ რჩება ძალა საიმისოთ, რომ სულიერი კეთილშობილების, სულიერი მადმოსილებისათვისაც იბრძოლოს და იყოს საამისოდაც მზად.
და სწორედ ამიტომ უდაბნო საქართველოში იყო არა მხოლოდ ფიზიკური მნიშვნელობით ამ სიტყვისა, არა მხოლოდ ასე ვთქვათ ჰორიზონტალური მნიშვნელობით მიწიერი, არამედ უდაბნო იყო ვერტიკალური, ანუ სულიერი მნიშვნელობითაც, რადგან აღარ ჩანდნენ ის ადამიანები, რომლებიც ქვეყნის ისტორიას წინ წასწევდნენ და რომლებიც ღირსეულად იღვაწებდნენ და მაცხოვრისთვის სათნო ადამიანებად გამოჩდებოდნენ. მამა გრიგოლმა მოახერხა, რომ არა მხოლოდ ფიზიკურად აეშენებინა და აეღორძინებინა საქართველო, არამედ ისიც მოახერხა, რომ იგი სულიერად გადაესხვაფერებინა და უკეთესად გაეხადა ღვთისთვალში. ამიტომაც მიიჩნევს გიორგი მერჩულე, რომ იგი უდაბნოთა ქალაქმყოფელია. მან მიწიერი, განადგურებული, შელახული უდაბნო სულიერად გარდაქმნა უფლისათვის კეთილად, ანუ ზეციურ იერუსალიმად, ანუ უფლისათვის მოსაწონ ტერიტორიად გადააქცია. ხოლო ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი, მისი შემდგომი შეფასება გიორგი მერჩულესეული მიგვანიშნებს სწორედ იმაზე, რომ მამა გრიგოლი არის სათნო უფლისათვის, ის არის შუამავალი ერთსა და ღმერთს შორის, იგი არის გამორჩეული მიწაზე როგორც ანგელოზი და ძალიან სათნო კაცი ღვთისათვის, ამიტომაც არის ის ზეციკაცი. და ასეთი ზეციკაცებისა და ქვეყნის ანგელოზების მისია, როგორც წმინდა მამები გვასწავლდნენ, სწორედ ის იყო, რომ ჩვენ ადამიანები ხნარში, ანუ ორმოში ყოფნი, ამოვეყვანეთ, ჩვენთვის ხელი გამოეწვდინათ და მოხმარებოდნენ იმაში, როგორც საყდენნი, როგორც კიბენი ერთგვარად. მოხმარებოდნენ, რომ ჩვენ თანდათანობით ზეციისაკენ გავეხედა და ზეციურ ადამიანებად გარდაქმნილიყავით. აი, ერთ-ერთი ასეთი ძვირფასი მამა წმინდა გრიგოლ ხანძთელი და ამიტომაც შემოიყვანა ნაწარმოებში იგი ასეთი დახასიათებით გიორგი მერჩულემ. გარდა ამისა, მამა გრიგოლის, როგორც დიდი მამის დახასიათებას, ჭეშმარიტად შეესაბამება ის წარმომავლობა და აღზრდა, რომელიც ამ ადამიანს ჰქონდა, რადგან ის გახლავთ წარჩინებულთა, დიდებულთა მართმორწმუნეთა შვილი და გაზრდილი ნერსე ერისთავის, ამ ძალიან მადლიანი ადამიანის მიერ. რადგან ნერსე ერისთავს მიეწერება უდიდესი ქართველი მოწამის, აბო თბილელის და უდიდესი ქართველი წმინდანის გრიგოლ ხანძთელის აღზრდა და ქრისტიანულად სწორი ცხოვრების გზაზე დაყენება. ნერსეს ცოლის ძმისშვილი იყო წმინდა გრიგოლ ხანძთელი და ამიტომაც გაიზარდა ამ ოჯახში. ანუ გაიზარდა იგი და შეიარაღდა იმ კულტურით, რომელიც არსებობდა მაშინდელ ქართლში, თბილისში კერძოდ, როგორც დედაქალაქში ქართლისა. მან მიიღო უზარმაზარი განათლება და როცა თვითონ გიორგი მერჩულე ფიქრობს იმაზე, თუ რა იცოდა მამა გრიგოლმა, მიიჩნევს, რომ ეს ადამიანისთვის სრულიად შეუძლებელია. ერთი კი არა, შეიძლება რამდენიმე ადამიანმაც ვერ შეძლოს იმდენი რამის დამახსოვრება ზეპირად, თუ იმდენი რამის ცოდნა, რაც მამა გრიგოლს შეეძლო. გიორგი მერჩული ამბობს, რომ რაც კი ოდესმე წაეკითხა, ყველაფერი ზეპირად დაუვიწყებლა და ხსოვდა და უწიგნოთ მამისგან იმდენი რამ წარმოითქმოდა ენითა მისითა, რომ გაოცებული რჩებოდა ყველა, როცა მოისმენდა ხოლმე ამას. და ყველაზე დიდ ნიმუშად მისი განსაკუთრებული განათლების და განსაკუთრებული შესაძლებლობების გიორგი მერჩულე მიიჩნევს საწელიწდო იადგარს, რომელსაც იგი სულიწმინდის მადლით დაწერილს უწოდებს და რომელიც არის მთელი წლის განმავლობაში აღსავლენ საგალობელთა კრებული. მამა გრიგოლის სიტყვა შეზავებული იყო მარილითა მადლისაითა. ის ნო ბძნად აღაღებდა პირს, მის მოსმენას არაფერი ჯობდაო, ამბობს გიორგი მერჩულე. და მისი მჭევრმეტყველება მართლაც არაერთხელ გამოჩნდა სხვადასხვა ადამიანთან ურთიერთობისას. ის არის მართლა ძალიან დახვეწილი ენით მოლაპარაკე და ამავე დროს არის ძალიან განათლებული ადამიანი, არაჩვეულებრივი პოლემისტი. როცა მას სურს რაიმე ახსნას, ანდა რაიმე დაიცვას, რაიმე თავისი შეხედულება და მოსაზრება, იგი მართლაც მეტყველებს მოხარგული ენით და ეს ითქმის იმ ეპიზოდებზეც, რომლებშიც გრიგოლ ხანძთელი ლოცულობს. გრიგოლ ხანძთელი ბავშვობიდანვე გამოირჩეოდა საოცარი სიფრთხილითა და სიფხიზლით. საერთოდ ჩვენ წმინდა მამები გვასწავლიან, რომ მარადიულად უნდა ვიყოთ ფხიზლად, თუ გვინდა რომ სული გადავირჩინოთ ეშმაკის მავნე ზეგავლენისგან. ამიტომ იყო, რომ მამა გრიგოლი ყველაფერს სწავლობდა ძალიან დიდი სიფრთხილით. თუ იგი სასულიერო წიგნებს სწავლობდაო, ბიბლიურსა თუ წმინდა მამების ნაზრებს, ის სწავლობდა იმას უკრიტიკოდ, ყველაფერს თითქმის ზეპირად იმახსოვრებდა
და შემდეგ უწიგნოთ ამბობდა მათ, ხოლო როცა იგი საერო ლიტერატურას კითხულობდა, ანუ ზღაპრებს, საერო ფილოსოფიას და სხვა, ვთქვათ, ხალხურ ლექსებს თუ გადმოცემებს, ამ ყველაფერს იგი სიფრთხილით ექცეოდა. რასაც იპოვიდა მასში საინტერესოსა და მნიშვნელოვანს, იმას მიიღებდა, ხოლო რაც მისი აზრით იყო ჯერკვალი, ანუ მიუღებელი და სულისათვის სახიფათო, იმას განაგდებდა ხოლმე საკუთარი თავიდან. აი ასე აღიზარდა მამა გრიგოლი, ასე გახდა იგი ძლიერი და მომზადებული ადამიანი საიმისოთ, რომ სულიერი ღვაწლი ეტვირთა და სწორედ მაშინ მოინდომეს მისი ღვთლათკურთხევა. მამა გრიგოლმა უარი შეჰკადრა. ეს არ იყო გამოწვეული იმით, რომ მას, ვთქვათ, რაიმე დამბრკოლებელი გარემოება ჰქონდა მისი აზრით, რაც დააბრკოლებდა მის მღვდლობას. არა, მან ჩათვალა, რომ ჯერ საამისოდ მზად არიყო, რადგან მიაჩნდა, რომ მღვდლები არიან უფლის მოვალეობის გამგრძელებელნი, უფლისაგან ხელდასხმულნი და ამიტომაც არ შეიძლება მღვდელი უბრალო ადამიანი იყოს. მან უთხრა, რომ ეს არის სახარებისეული ხელდასხმა და ამიტომ არ შემიძლია ასეთი დიდი პასუხისმგებლობის ტვირთება. პატივსა ვხედავ და პატიჟისაგან მეშინისო. ანუ ვხედავ, რომ ეს არის ძალიან დიდი განდიდება და მეშინია იმ სასჯელისგან, რომელიც შეიძლება მოხვეს, თუ მე ამ პატივის ღირსი არ ვარ და ისე ვერ შევასრულებ ჩემს მოვალეობას, როგორც საჭიროა. ეს იგულისხმებოდა მის ნათქვამში. მაგრამ მას აუხსნეს, რომ რამდენადაც იგი იყო უბრალო ხელით და წმინდა გულით, საინტერესოა თავისთავად ეს დახასიათებაც მისი, ამიტომ აუცილებელი იყო, რომ სწორედ იგი გამხდარიყო მღვდელი. ეს დახასიათება უბრალო ხელით და წმინდა გულით მოდის ფსალმუნიდან. კერძოდ, დავით წინასწარმეტყველი გვასწავლის, რომ მთაზე უნდა ავიდეს, ანუ ამაღლდეს უფალთან, სწორედ ამგვარი კაცი. ხელით უბრალოება ნიშნავს, რომ ცოდვა არ დაუდია მას, ხელი, ანუ არ შეუსრია, რადგან ნებისმიერი ცუდი საქმე ხელით კეთდება პირობითად ადამიანის მიერ. ხოლო წმინდა გულით ნიშნავს, რომ მას შიგნიდანაც განწმენდილ კაცს არ მოსდიოდა ბოროტი აზრები და ეს ბოროტი აზრები ვერ მფლობელობდა მას. ანუ მას არ ჰქონდა ხოლმე ისეთი სურვილები ვიღაცისთვის ბოროტის გაკეთების, რომელთა დაძლევა და რომელთა წინააღმდეგობის გაწევა მას არ შეეძლო. აი ამიტომაც გადაწყვიტეს მისი მღვდლობა, მამა გრიგოლი დათანხმდა, იმიტომ რომ მას არ უნდოდა ურჩიშვილი ყოფილიყო, რადგან ყველაზე მძიმედ საერთოდ ისჯება ის ადამიანი, რომელიც ურჩობას გამოიცენს თავისი მშობლებისა თუ აღზრდელების მიმართ, მაგრამ როცა უკვე მას ეპისკოპოსობაც მოუსურვეს, ეს უკვე მისი აზრით იყო ძალიან დიდი ტვირთი და ამიტომაც წავიდა სახლიდან მშობლების დაუკითხავად. ამის შემდეგ უკვე მამა გრიგოლი ჩნდება, როგორც კეთილი მწყემსი რჩეული ცხრების, ამით იგი უფალს ბაძავს და მთელი ეს ნაწარმოები მიდის სწორედ იქით, რომ ჩვენ უნდა ვირწმუნოთ, რომ მამა გრიგოლი ბაძავს ქრისტეს, ხოლო ყველა, ვინც ბაძავს მამა გრიგოლს, ხვალ თუ ზეგ, ისიც მიემსგავსება ქრისტეს. ემსგავსებოდნენ მოძღვარსა კეთილსა, ვითარცა მოძღვარი კეთილი ემსგავსებოდა ქრისტესაო. ასე წავიდნენ ისინი. მამა გრიგოლმა გაიყოლა სამი თავისი დაახლოებული პირი, სამი პირველი მოწაფე მისნი, ვინც იყვნენ და შემდგომში უკვე მის მოწაფეთა რიცხვი ძალიან იზრდება ნაწარმოების მიხედვით. შეიძლება კიდევ ერთ რამეს მივაქციოთ ყურადღება, ვიდრე მამა გრიგოლზე, ვიდრე როგორც დიდ მოღვაწეზე ვისაუბრებთ. მან გვასწავლა ბავშვობიდანვე, როგორ უნდა იზრდებოდეს კაცი სამოღვაწეოდ. მარადიულად ჩართული იყო იგი თავის საქმეში, მარადიულად სწავლობდა და ამავე დროს ბავშვობიდან იყო მარხული. რადგან მარხვას საერთოდ ქრისტიანული ეკლესია ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, რადგან სხეული არ უნდა უბატონდებოდეს ადამიანს და მარხვა არის საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ ადამიანმა მართოს თავისი სხეული და სხეულებრივი ვნებები. ამიტომაც ბავშვობიდანვე, ამბობს გიორგი მერჩულე, არ იყო ჭამათთა გულისათქმელთა მოყვარე. ანუ ის საჭმელი არ უნდოდა მას, რომელიც მისთვის იყო გულისათქმელი, ანუ სასურველი. არამედ ის ჭამდა მხოლოდ იმისთვის, რომ ეღვაწა. ეს გახლავთ სწორედ ღირსეული კაცის
მომზადების ერთ-ერთი საშუალება, რომ ის მთელ თავის დროს გადაიტანს სულიერი და გონებრივი სრულყოფისათვის, ხოლო ხორციელი სრულყოფა მას არ ჭირდება, პირიქით საზრდელი საგლახაკო, ანუ ძალიან უბრალო საზრდელი ჭირდება მას იმისათვის, რომ სხეული მისი იყოს მზად მოღვაწეობისთვის, მაგრამ ვერ წარმოაყენოს სხეულმა რაღაც გარკვეული მოთხოვნილებები და ისეთები, რომელთაც ვერ დაიმორჩილებს სასულიერო პირი ამ შემთხვევაში ან ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი. წმინდა მამები ამისთვის თვითგვემასაც მიმართავდნენ ხოლმე, რომ სხეული ყოველთვის ყოლოდად დათრგუნული, ასე შეიძლება ითქვას, და მამა გრიგოლი ამისათვის განსაკუთრებით მძიმედ მარხულობდა დიდ მარხვაში. საერთოდ რომ წარმოვიდგინოთ გრიგოლ ხანძთელის ძმობა და წარმოვიდგინოთ რა პირობებში უწევდათ მათ მოღვაწეობა, ეს პირობები იყო უმკაცრესი. ისინი იძულებულნი იყვნენ, რომ კლდემოენგრიათ, ტყე გაეჩეხათ და თითქმის შიშველი ხელებით ეშენებინათ ხანძთის მონასტერი, რომელიც პირდაპირ კლდეზეა დადგმული და, როგორც ამბობს გიორგი მერჩულე, უფიცხლესი, ანუ ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ძლიერად მოსარევი იყო იმ კლდეთა შორის, რომელიც იყო გარშემო, რომლებიც იყვნენ, მაგრამ მამა გრიგოლს, რომელი კლდისკენაც მიუთითეს და რა ადგილის აჩვენა ხუედიოს დაყუდებულმა, სწორედ იქ ააშენა მან მონასტერი. მიუხედავად ამისა, ისინი შრომობდნენ დღედაღამ და ყველაზე ძნელი რაც იყო ალბათ აქ გახლდათ ის, რომ მთელი დღეღამის განმავლობაში ლოცულობდნენ. ანუ მონასტერი არც წვეტდა, არც ლოცვას და არც შრომას. და მამა გრიგოლი, როგორც ერთი რიგითი ძმა, ხელში ცულით თუ წერაქვით მუშაობდა და ასევე ლოცულობდა, როგორც ერთ-ერთი ძმათაგანი აქტიურად, დაუსვენებლად, მუხჩაუხრელად. და მთავარი მიზანი, რაც მამა გრიგოლისა იყო, გახლდათ, რომ საქართველო რაც შეიძლება მოსაწონი ყოფილიყო უფლისთვის. ამიტომაც ექცეოდა ის ძმობის წევრებს ერთგვარად მკაცრად, როცა არჩევდა მათ, რადგან ეს სიმკაცრე განპირობებული იყო არა იმით, რომ სიმკაცრე დადებითი თვისება ან რამენაირად უხდება რომელიმე წმინდას, არამედ იმისთვის, რომ სხვა პირობებში აღზრდილი კაცი და კაცი, რომელსაც გადატანა არ შეეძლო ძალიან მძიმე შრომის, დიდი შიმშილის, იმიტომ რომ მათ ფაქტობრივად არაფერი არ ჰქონდათ, იქ ხალხიც არ ცხოვრობდა და მთელი დღეღამის განმავლობაში ლოცვით. მართალია ისინი ენაცვლებოდნენ ერთმანეთს, მაგრამ მაინც მონასტერი, ესე იგი, ღამის თევით ლოცულობდა და შემდეგ მთელი დღე წიგნების კითხვა და ფსალმუნთა გალობა ისმოდაო. ამ ყველაფერს რასაკვირველია, სჭირდებოდა ძალიან დიდი სულიერი ძალა და ენერგია და მამა გრიგოლი არჩევდა სწორედ ასეთ ძმებს და თვითონაც იგი იძლეოდა მაგალითს იმისა, თუ როგორ უნდა ვემსახუროთ უფალს და როგორ უნდა შეიქმნეს ისეთი ძმობა, რომელიც მართლა იქნება ძალიან მოსაწონი უფლისათვის და რომელთა თხოვნა-ვედრებასაც უფალი ყოველთვის შეისმენს. მამა გრიგოლმა თავმდაბლობით გამორჩეულმა 2 წელი გაატარა ოპიზაში, როგორც ერთ-ერთმა ჩვეულებრივმა რიგითმა მონაზონმა. ხოლო შემდეგ, როცა ხუედიოს დაყუდებულისგან მიიღო მან ბრძანება, რომ უნდა აეშენებინა მონასტერი, რითაც გაირკვა, რომ იგი რჩეულია ღვთისა, რადგან შემთხვევით კაც არ მიეცემა ასეთი დავალება, უკვე მამა გრიგოლმა იზრუნა იმაზე, რომ ძმობის წევრები შეეკრიბა, გაეზარდა ძმობა და შეესრულებინა ის ბრძანება, რომელიც მას უფლისაგან მიეცა. თავისთავად ხუედიოს დაყუდებულთან შეხვედრის ეპიზოდი იმითაც არის საინტერესო, რომ მამა გრიგოლი ხუედიოს თხოვს ლოცვას, როგორც მასზე გაცილებით გამოცდილ ბერს და როგორც მასზე ასაკოვანს, მაგრამ ხუედიოს დაყუდებული ეუბნება საოცარ სიტყვებს: მამაო, შენ ახარ მწყემსი პირმეტყველთა ცხვართა. ანუ პირმეტყველი ცხვრები ჩვენ ავართ ადამიანები და ამიტომ შენ დამლოცეო. და აი მაშინ მიხვდება მამა გრიგოლი, რომ ყველაზე დიდი ღვაწლი უფლის თვალში არის არა დაყუდებულობა, განდგომა, განმარტოებით ლოცვა, არამედ ის, რომ გაზარდო მოწაფე, რაც შეიძლება მეტი კეთილშობილი ადამიანი დატოვო და შემდეგ მათაც მისცე კურთხევა, რომ მათაც მეტი და მეტი სიკეთე მოიტანონ ამ ქვეყნად. აი ეს არის, რასაც მამა გრიგოლი დაარქმევს საგრობას, რომ მთელი ძალღონით, შრომითა და ბრძოლით, რაც შეიძლება მეტი სიკეთე დაეფუძნებინათ ქვეყანაზე, რადგან რაც უფრო იზრდება სიკეთე, იკლებს ბოროტება და რაც უფრო კეთილია ქვეყანა, მით უფრო ახლოს არის იგი უფალთან.
აი ამიტომაც მოღვაწეობდა იგი ასე თავდადებით, ენერგიულად, ასეთი სურვილით და მისმა მოწაფეებმაც უდიდესი საქმეები დაატრიალეს საქართველოს ისტორიაში. მამა გრიგოლი ეროვნული მთლიანობის იდეის ქადაგებელია. მამა გრიგოლი პატრიოტი და სულიერად ძლიერი და ამაღლებული ადამიანია და თუ როგორი ტაქტიანია იგი, ან როგორი ავტორიტეტული, ორიოდე სიტყვით ესეც ვთქვათ. მისი ავტორიტეტი ჩანს როგორც საერო პირებში, ისევე სასულიერო პირებში და გიორგი მერჩული ამბობს, რომ იგიო ცნობილი კაცი იყო არა მარტო ღმერთისთვის, არამედ მიწაზეც არავინ იყო ისეთი, რომელიც მას რაიმე შეურჩებოდა და თუ ვინმე ურჩობას გაბედავდა, უფალი თვითონ ანიშნებდა ყველას, რომ მისი სიტყვების მქადაგებელი და მისთვის სათნო ყველაზე მეტად იყო მამა გრიგოლი, რაც გამოჩნდა ჯავახეთის საეკლესიო კრებაზე, რაც გამოჩნდა აშოტთან მისი ურთიერთობის დროს და გამოჩნდა ყველა სხვა შემთხვევაში, რომელთა შესახებაც ჩვენ შესაბამის გაკვეთილებზე ვილაპარაკებთ. ამ შემთხვევაში კი გავიხსენოთ მისი გარდაცვალება, როგორ გვირგვინდება მთელი მისი შემოქმედება და მისი ცხოვრება. 102 წლისა გახდება ეს დიდი მამა, ისე რომ არ გაუჩნდება ნაოჭები, არ დაძაბუნდება მუხში ძალა, არ მოაკლდება, არ გაუჩნდება ჭაღარა, გარეგნულად გავს იგი ჭაბუკს და არ მოაკლდება მხედველობა, აქვს ძველებური მეხსიერება და ძველებური ენერგია და ასე ჭაბუკურად, გლახაკთა დახმარებით, სტუმართმოყვარეობით, ძველებური ლოცვით, შრომით, რუდუნებით აგრძელებს იგი ცხოვრებას და 102 წლისა ძალიან მშვიდად მიიძინებს. ისე რომ მისთვის ცნობილია, რომელ დღეს უნდა აღესრულოს და წავიდეს უფალთან, ანგელოსთაგან იცის ეს, მოემზადება საამისოდ, დაარიგებს ყველგან კერეონებს, ილოცებს, დაემშვიდობება ძმებს და სწორედ ისე წავა ამ ქვეყნიდან, რომ ყველასათვის იყოს ნათელი, რომ უფალს როგორ უყვარს ამ ტიპის ადამიანი და როგორ შეუერთებს მას ანგელოს და დას, როგორ განადიდებს და როგორ დაუფასდება ყველას ის ღვაწლი და სწორი ცხოვრება, რომელსაც იგი მიაგნებს თავისი მიწიერი ცხოვრების დროს. მამა გრიგოლი ერთ-ერთი უდიდესი მოღვაწეა საქართველოს ისტორიაში. მისი ხსენება საქართველოს ეკლესიაში არის 18 ოქტომბერს, ალბათ დაახლოებით ამ დროს უნდა იყოს იგი გარდაცვლილი, რადგან როგორც წესი გარდაცვალების დღეს მოიხსენიებდნენ ხოლმე ასეთ მამებს. მისი სახით ერთ-ერთი უდიდესი ადამიანი გვყავს და იმედი მაქვს, რომ ბევრი დანარჩენი თვისება, რომელიც შეიძლება ვიპოვოთ ნაწარმოებში მამა გრიგოლის დახასიათებისათვის, თქვენ მიერვე იქნება აღმოჩენილი და ამოკითხული. მადლობა ყურადღებისთვის.